საგუნის აღმოჩენა თეატრის მუსიკისა და კინოს სახელმწიფო მუზეუმში დავით აღმაშენებლის დღემდე უცნობ ავტოგრაფს მიაკვლეს. ავტოგრაფი ცნობილი ქართველოლოგის აკადემიკოს ნიკო მარის არქივის დამუშავებისას აღმოაჩინეს. მიკვლეულ ფოტოზე ორი ხელნაწერის გვერდზე აღმოჩენილი ერთ-ერთ მათგანზე ორსტრიქონიანი დღემდე უცნობი მხედრული მინაწერით. მინაწერი ბაგრატიონ ხელმწიფედ ავტოგრაფთან იქნა შედარებული და აღმოჩნდა, რომ ხელწერა ნამდვილად მეფე დავით მეოთხეს ეკუთვნის. დავით აღმაშენებლის ხელით დაწერილი სტრიქონები საქართველოში მხოლოდ ფოტოასლების სახით მოიპოვება. აღმოჩენილი ხელნაწერი კი პირველია, რომელიც წმიდა მეფის ორიგინალთან არის გათანაბრებული. ხელნაწერის პრეზენტაცია თეატრის მუსიკისა და კინოს სახელმწიფო მუზეუმში გაიმართა. უახლოეს მომავალში სინას მთაზე მუზეუმის სამეცნიერო ექსპედიციას მოეწყობა. ამაზე ასეთი რამ წერია: მადლითა მთისა წმიდისა სინისაითა დავით შეუნდვინ ღმერთმან. ეს არის უცნობი დღემდე ამ მუზეუმში გამოვლენილი მასალა. ეს დიდი მონაპოვარია ძალიან. ისეთი მდრო დავით აღმაშენებელი ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი გამოჩენილი მეფეა და მისი ხელით დაწერილი სტრიქონები რა თქმა უნდა დიდი რელიკვია ჩვენი კულტურისათვის. დავით აღმაშენებლის ეს ავტოგრაფი განსაკუთრებულ ყურადღებას მიიქცევს მომავალში მეცნიერებისას და ამიტომ როგორც მუზეუმისთვის, როგორც ისტორიკოსისათვის, ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ბედნიერი დღე.